Saakashvili კარგავს კონტროლს სასამართლო ხელისუფლებას. ეს იყო პირველი ინსტიტუტი, რომელიც მან დაიმორჩილა და ეს არის ბოლო, რომელიც მას ჯერ კიდევ აქვს თავისი გავლენის ქვეშ. Და იმ ვითარებაში, როდესაც ჩვენ დავიწყეთ სასამართლო სისტემის რეფორმა, რაც გულისხმობს იმას, რომ სასამართლო იყოს ხალხისთვის ხელმისაწვდომი და სამართლიანობის გამომტანი ორგანო და სივრცე, ანუ სამართლიანობის მისაღწევად ადამიანებს ჰქონდეთ შესაძლებლობა, რომ დამოუკიდებელი მართსაჯულება იყოს ხელმისაწვდომი, ბუნებრივია ამ ვითარებაში სააკაშვილისთვის ეს კანონი, რომელიც პარლამენტში ჩვენ მივიღეთ, არის საფრთხის შემცველი. ანუ გავლენის დაკარგვის მიზნით. მაშინ, როდესაც ვენეციის კომისიის პრეზიდენტი ბუკიკიო აცხადებს, რომ მიესალმება სასამართლო რეფორმას და ამ კანონს, რომელიც ჩვენ მივიღეთ, მაშინ, როდესაც სათავად სასამართლოს თავმჯდომარეც კი ამბობს, რომ ის მხარს უჭერს ამ ცვლილებებს, რა არის სააკაშვილის მიერ ვეტოს დადება თუ არა აღიარება იმისა, რომ ის გავლენას კარგავს სასამართლო სისტემაზე. ჩვენ ამ ვეტოს ბუნებრივია დავძლევთ, უბრალოდ ოდნავ დროში გაიწელება ეს პროცედურა, მაგრამ ამ პროცედურული ომის პირობებში, რაც პარლამენტს გამოუცხადა სააკაშვილმა, ბუნებრივია ჩვენ შეგვილია ესეც ეს ვეტოც დავძლიოთ და კანონი მშვება ძალაში ძალიან მალე.